როგორც ხედავ, მიმაჩნია. იმიტომ რომ ძალიან ბევრი თურქი მოღვაწეობს საქართველოში. ალბათ კი. საკმაოდ, იმიტომ რომ ჩვენ მე მგონი კარგი ურთიერთობა აქვს როგორც პოლიტიკურად, როგორც მემეცი. მეზობელი სახელმწიფოა, მეგობარი არა. თურქეთი არის მოცემულობა, რომელიც იყო ჩვენი ისტორიული მტერი და არც ახლა არის, მაინდამაინც კეთილგანწყობილი საქართველოს მიმართ. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რასაც იძახიან, მისი მაღალი ჩინოვნიკები, იგივე დავით ოღლუ ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი, პანოსმალიზმის იდეის ავტორი და ახლა-ახალ განცხადება მოვისმინეთ ჩვენ თურქეთის პრეზიდენტისგან, რომელიც არც ხალავს, რომ მის გულში არის ბათუმი, როგორც თურქეთის ნაწილი. თურქეთი ხან ბათუმს იხსენებს და რიზეს ერთნაირად, ხან კიდე ამბობს, რომ სტრატეგიული მოკავშირეები ვართ ქართველების, ცოტა ეშმაკურად იქცევა. ურთიერთობა უკვე ძალიან კარგია თურქეთთან. ეხა წინა პერიოდს მე მგონი უკვე აღარ უყურებ, გასულ საუკუნეებს რა იყო და დღევანდელი გადასახედიდან უკვე მშვენიერი ურთიერთობაა.